მოდი ახლა გადავიდეთ დიმიტრი სილაქაძის რუბრიკაზე არ დავკარგოთ დრო და საყვარელ დიმიტრი სილაქაძეს დავუძახო სტუდიაში მოვიხმო ძალიან ორიგინალური თემით ძალიან მაინტერესებს მე თვითონ პრინციპში ისევე როგორც ყოველთვის შენი შემოერთება ჩემთვის არის ყოველთვის დიდი ინტერესის და ესე თქვა სიხარულის წყარო ახლა კი დღეს ვიცი რომ ძალიან მნიშვნელოვანი ძალიან აქტუალური თემა გვაქვს და ძალიან საინტერესო მე ასე ვფიქრობ რომ აქტუალური თემაა ეს არის ქართული კარიკატურის ისტორიის დასაწყისი კარიკატურა მოგეხსენებათ ხელოვნების ერთ-ერთი ჟანრია რომელთაც გამოსახავენ ერთგვარი გროტესკული ფორმით გამოსახავენ ამა თუ იმ პერიოდის საზოგადოების ყველაზე საჭირო და მნიშვნელოვან საკითხებს. იქნება ეს ყოფითი საკითხები, იქნება ეს პოლიტიკური თემები და ასე შემდეგ და საქართველოში კარიკატურის ჟანრს 1900-იან წლებში ჩაეყარა საფუძველი. 1900-იანი წლები თავისთავად ეპოქას ძალიან საინტერესოა. ხედავთ 1900-იან წლებში მინდა ყოფნა, უღუნდ მე რო არ გაგრძელდეს ის. როგორც გაგრძელდა ხა? ეგეც შეიძლება და ამიტომ 1900-იან წლებში გამოდიოდა ეგეთი გაზეთი ცნობის ფურცელი და ცნობის ფურცელს ახლდა თან სურათებიანი დამატება. ცნობის ფურცელი ახალი ამბების დასტა. დიახ, ეს ცნობის ფურცელი და თან დამატება ჰქონდა სურათებით გაფორმებული და ოსკარ შმერლინგმა დაიწყო აი აქ თავისი კარიკატურების ხატვა, რომელიც იმ პერიოდის საზოგადოების პრობლემების შესახებ მოგვითხრობს თავისებური ფორმით. მე დაახლოებით 30-მდე კარიკატურა შევარჩიე დავყავი რუბრიკებად, ეს არის საქალაქო ცხოვრების პრობლემები, ეს არის ტრამვაი იმ დროის ქალაქში, ეს არის ყოფითი პრობლემები და ეს არის ზოგადად დიდი პოლიტიკა. დავიწყოთ ქალაქით, ქალაქის პრობლემებით, როგორც ჩანს, მაშინდელ თბილისში პრობლემა იყო განათება და ერთ-ერთი კარიკატურა იყო ლოკოკინაზე არის ესე იგი ეს მიბმული განათების ბოძი და აი ასეთი და წარწერა ახლდა თან რომ აი ასეთი სისწრაფით ვითარდება თბილისში განათების ელექტრონით განათების საქმე თბილისში ამაზე უფრო ჩქარა ვერ მიდის. ხო, ასევე როგორც ჩანს ზამთარში ქუჩებში გადაადგილება მთლად უხიფათო არ იყო, მოგეხსენებათ ყინულის გამო და ჩვენ ხედავთ კარიკატურაზე რა აცვიათ თბილისის მოქალაქეებს. საუკეთესო მოკაზმულობა თბილისის მოყინულ ქუჩებზე სასიარულო. რო წაიქცევიან რომ არ დაიმტრიონ თავპირიდან. ნუ ფეხებზეც ხედავთ როგორც თამსვლელებს აცვიათ. ფეხსაცმელები დაახლოებით მსგავს ფეხსაცმელებია რომ როგორც ჩანს კასტილები ყოველი შემთხვევისთვის. და ნუ ბევრი ასეთი პრობლემა, მაგალითად ერთ-ერთი ჟანრი იყო პრობლემა და ამ პრობლემის გადაჭრის გზა, მაგრამ და ბევრი წერტილი. მაგალითად თბილისში წყლის პრობლემა უნდა გადაჭრილიყო, მაგრამ და მრავალი წერტილი. მაგალითად ქალაქის სასანიტარო საბჭომ აღიარა ის ფაქტი, რომ მტკვრის მარჯვენა ტოტი დაბინძურებულია, მაგრამ არაფერი. ასევე მოვედით აქამდე. მოვედით აქამდე. ასევე სწავლა-განათლების საკითხი პრობლემა, ბევრს უნდა სწავლა-განათლება მიიღოს, მაგრამ ისევ არაფერი და ნუ მსგავსი ტიპის და იქ განსაკუთრებით საინტერესოა არჩევნების დროს ესე იგი ბრძოლის ველი იყო ფაქტობრივად და აი შემდეგ უკვე ჩაძინებული დეპუტატები ქალაქის საბჭოში, რომლებიც ფაქტობრივად არაფერს არ აკეთებდნენ და აი მსგავსი ესე იგი საქალაქო ცხოვრების პრობლემები იყო გამოსახული აი ამ ესე იგი გაზეთში. საინტერესო არის ასევე კარგად ჩანს თბილისის ტრამვაის პრობლემა როგორი იყო. აი ეს საინტერესო ქუთაისის საბჭოს ყველა ხმოსნების გაპარვა. დაიღალნენ, აღარ უნდათ ქალაქის საქმეების გარჩევა და ნუ ალბათ წავიდნენ ასე გაიპარნენ სხდომიდან და ნუ ეს გააშარჟა ოსკარ შმერლინგმა თავის დროზე. ასევე ძალიან საინტერესო არის ტრამვაის პრობლემა თბილისში. ჩვენ ვიცით 1890-იან წლებში თბილისში პირველი ტრამვაი შემოვიდა, ეს იყო კონკა. ვიცით ეს რაც არის, ანუ ცხენებს შებმული ვაგონი, რომელიც ცხენებს დაყავდა და აი ეს ტრამვაიც იყო გაშარჟებული. ერთ-ერთი შარჟი იყო მოხუცი, შედარებით მოხუცი და შედარებით ნაკლები ასაკის ადამიანები ქუჩაში დგანან. და ერთეულმა მეორეს მგონი ტრამვაის მოსვლას ვერ მოვესწრები. რამდენხანს იგვიანებს და მოხუცი ამშვიდებს. თქვენ ახალგაზრდა ხართ, მოესწრებით და მე ვეღარ მოვესწრები. ანუ ეს ნელა დადიოდა. რატო დადიოდა ნელა ეს? შემდეგ კარიკატურებზე ჩანს ცხენები, რომელიც შებმული იყო. რომლებიც შებმული იყო და ეს ვაგონი დაყავდა ამ ცხენებს, ეს ცხენები მაინდა-მაინც კარგ ფორმაში ვერ იყვნენ და ერთ-ერთ კარიკატურას გამოსახულია ხარებით როგორ ასწრებენ, ურმებით როგორ ასწრებენ. ნუ შემდეგ ერთ-ერთი ხერხია ნაჩვენები აი ამ ცხენებს წინ დაუკიდეს საკვები. და აი ამ საკვების ესე იგი ხათრით ცხენები ფეხს უჩქარებდნენ.
კიდე აი შემდეგი კარიკატურები არის ასევე ტრამვაის, რომელიც ეხება 1904 წელს უკვე შეიცვალა ეს ცხენებშებული ტრამვაი შეიცვალა ჩვეულებრივი ტრამვაით ეს ის მომენტი როდესაც გადათხარეს რომ ახალი ლიანდაგი დაეგოთ და შემდეგი კარიკატურაა ძალიან საინტერესო უმუშევრად დარჩენილი ცხენი როგორ აღვარღვარებს ცრემლებს შეუბრალებელო აქ შეიძლება ორი რამ იყოს ერთი ნუ ცხენი არის გაშარჟებული და რომელმაც სამსახური დაკარგა და მეორე შესაძლოა ამ ცხენს გონია ეს ტრამვაის მძღოლი გონია ის თვითონ მიათრევს როგორც ცხენი მიათრევდა და შესაძლოა ეს იყოს გაშარჟებული. ასევე საინტერესოა იმ პერიოდში 1904 წელს თბილისში холერა მძვინვარებდა, ნუ ეხა დიდი ტალღა არ იყო, როგორც მაგალითად 1812 წელს, მაგრამ ეს ამბავი გაშარჟებულია. холერა გამოჩნდა ქალაქში, როგორ ყარს ეს ქალაქი, რა ბინძურია, უჩემოდ შეუძლებელი აქ გაძლებაო და აიმეც მოვედიო. შემდეგია უკვე როდესაც ფაქტის წინაშე დადგა ქალაქის საბჭო, მაშინ გამოფხიზლდნენ და კარიკატურას გამოსახულია ესე იგი თბილისის გამგეობა, ნუ რაღაც ერთი კრეფსითი ფიგურით, რომელიც გამოფხიზლდა, მაგრამ მას უკვე სახეზე აზის холერა ფაქტობრივად და ქვემოთ არიან აფთიაქარნი. ანუ მე აფთიაქეები, ვისთვისაც холერა კარგი იყო, რაც ამალს გაყიდნენ. კიდევ ერთი კარიკატურა холერასთან დაკავშირებით, უკვე როდესაც холერა გაჩნდა, როგორც ცდილობენ ესე იგი ქალაქის საბჭოს წევრები დეზინფექციის ჩატარებას ქალაქისთვის და ნუ აი აქ დიდ ქვაბში რაღაც დეზინფექციას ანუ წყალს ასხავენ და შემდეგ არიგებენ და ესენი ქალაქის ქუჩებს რწყავენ. ნუ ეს ნაცნობი სურათია. კი ბატონო. ჩვენთვის. საინტერესო არის ყოფითი ცხოვრება, როგორ არის გაშარჟებული ამ პერიოდის კარიკატურებში და აი მაგალითად როგორ იქეიფეთ ჯამაგირის მიღების შემდეგ. მშვენივრად, კარგად დავთვერით. ანდრიას ჩხუბში ყური მოგლიჯეს, ივანე ხრამს ჩავარდა და მე კიდე უჩასტკაში, ანუ პოლიციის განყოფილებაში. ანუ ეს იყო მშვენიერი კეისი. წვირია დაწითლებულები, ნახე ისეთ, ნუ აი გამოს ბედნიერები შეხვდნენ ერთმანეთს. ნუ შემდეგი კარიკატურა ძალიან საინტერესოა იმ პერიოდის ტიპიური ქართველი და იმ დროის ჰამლეტი, ასე ვთქვათ, რომელიც ყოფნა არ ყოფნის მონოლოგისებურად მიადგა ბანკს და ფიქრობს, მომცემენ თუ არა სესხს. თუ მომცემენ, ღვთისწყალობა იქნება, მალე მივფლანგავ ამ ქალაქში ამ ფულს და ჩემი მეზობლები არ ჩამორჩებით ჩემი მეზობლებს. ო ესეც რას მეზობლები. ანუ აქტუალური არის დღესაც ეს რაღაცა. კი, დღესაც აქტუალურია. შემდეგი კარიკატურა ესე იგი ვაჩვენოთ, შეიძლება ეკრანზე. აქ არის ქურდობა და ლხინი. ხედავთ ისინი, ვინც ქურდობას უნდა აღკვეთნენ, კეიფობენ. და სხვაები კიდე ქურდობენ იმ პერიოდში. ხო, შემდეგი კარიკატურაც მსგავსია. ქურდობის დროს, როდესაც სკივრიდან იპარავენ ნივთებს, იქ არავინ არ არის, როდესაც გაძარცვეს სკივრი, აი მაშინ გაჩნდნენ პოლიციელები და ამით ნუ გაშარჟებული არის იმდროინდელი სამართალდამცავი სისტემა. შემდეგი კარიკატურა ვაჩვენოთ თუ შეიძლება. აი მაგალითად აქ არის ნაჩვენები სტუდენტების ცხოვრება. ისინი ყველგან აქტიურები არიან ამ კარიკატურის მიხედვით, მაგრამ ლექციებზე ვხედავთ რა დღეში არიან. ლექციებზე ძინავთ და ნუ ისინი ძალიან ცოტანი არიან. შემდეგი კარიკატურა. ქაღალდის თამაშობაში. ქაღალდის თამაშობა ეს კარტია. გლეხი რომელიც არ არის პირუტყთან მფარველი საზოგადოების წევრი და როგორ ექცევა პირუტყს და პირუტყთან მფარველი იცავს ვირის პიროვნებას. ეს გაშარჟებულია. გაშარჟებული არის ასევე ფომინისტების დღე ქვი, ანუ ფემინისტები და თითქოს როლების გაცვლის შემთხვევაში როგორი იქნებოდა ესე იგი მათი ყოველდღიურობა, ასევე გამოფენა, ერთ-ერთი გამოფენა და ერთ-ერთი თბილისის მოქალაქე დახატულ ვირებს ნახულობს და ეს 200 მონეტი როგორ ღირს 200 მონეტად 10 ცოცხალ ვირს ვიყიდიო. ასევე ძალიან საინტერესო არის ამიერკავკასიის რკინიგზა. ვაჩვენოთ თუ შეიძლება ამიერკავკასიის რკინიგზა. ამიერკავკასიის რკინიგზა, რომლის ეს ჭორის აგორება როგორ ხდება. ჯერ პატარა გუნდა და შემდეგ ეს არის ესე იგი ფომინისტების დღე, როგორც მაშინ ამბობდნენ, როდესაც თითქოს იცვლება როლები და აი ასე უყურებდნენ იმ პერიოდში ამ ყველაფერს. ამიერკავკასიის რკინიგზა და მისი პრობლემები ნაჩვენებია, როდესაც ესე იგი რკინიგზის ესე იგი ვაგონის სახურავზე
კეიფიმიდის ვერ ეტევიან და იქავდნენ და იქ კეიფობენ და ძალიან საინტერესო ასევე კახეთის რკინიგზის თემა. 1870-იან წლებში გაიყვანეს საქართველოს რკინიგზა და იმის შემდეგ კახელები ითხოვდნენ რკინიგზის გაყვანას, რადგანაც ეს ეკონომიკური თვალსაზრისით მნიშვნელოვანი იქნებოდა გარდა იმისა, რომ მოსახლეობა თბილისთან უფრო მოახერხებდა კონტაქტს და კარიკატურაზე ნაჩვენები არის 1871 წელს კახელი თავადაზნაურების მოთხოვნა და უშედეგოდ დასრულდა. შემდეგ 1909 წლის კარიკატურაა და ისინი ფიქრობდნენ, რომ 2009 წელს დაიწყებდნენ გაყვანას ბოლოს და ბოლოს. 1912 წელს დაიწყეს. 1915 წელს დამთავრდა, მაგრამ აი ეხა 2021 წელია და კი არის ეს რკინიგზა, მაგრამ სამგზავრო მატარებელი არ დადის. სატვირთო, როგორც ვიცი, დადის. ასევე პოლიტიკური ხასიათის კარიკატურებიც იყო 1900-იანი წლები, 905 წელი მაინც რევოლუციის პერიოდია და რაღაც მომენტში აი ეს თემა აქტუალური იყო. იქამდე სანამ ცენზურამ ეს არ აკრძალა. 1905 წელს რუსეთში დაიწყო რევოლუცია სისხლიანი კვირით, როდესაც მეფის ჟანდარმებმა ეს საპროტესტოდ გამოსული მოსახლეობა ქუჩაში დაჩეხეს პირდაპირ გაგებით. ამ დროს მიდოდა რუსეთ-იაპონიის ომი და აი ეს გაშარჟებულია სიმხდალე, როდესაც იაპონელებთან დამარცხებული რუსები გარბიან ბრძოლის ველიდან და მამაცობა, ანუ სიმამაცე, როდესაც ხოცავენ პროტესტანტებს, ხო, ქუჩაში გამოსულ დემონსტრანტებს და ნუ აი ეს გაშარჟებული არის ეს ამბავი. ასევე 1905 წლის რევოლუციის ამბებს ეხება ეს ძალიან საინტერესო კარიკატურა. 1905 წლის 17 ოქტომბერს გამოიცა მანიფესტი რუსეთის იმპერიაში. ამ მანიფესტის თანახმად სიტყვის შეკრების თავისუფლება დაშვებული იყო, სახელმწიფო საათბირო უნდა არჩეული იყო, მაგრამ ბევრი რაღაცა გამოდგა ფიქცია. და აი ეს კარგად ჩანს ამ კარიკატურაზე, როგორი იყო სიტყვის თავისუფლება 17 ოქტომბრამდე და როგორი იყო 17 ოქტომბრის შემდეგ. იქამდე პირზე აფარებულია და შემდეგ ხიშტი აქვს გარჭობილი, იმიტომ რომ 1905 წლის ბოლოს, 1906 წელს ძალიან ბევრგან აი ეს რევოლუციის, ანუ პირველი 1905 წლის რევოლუციის მონაპოვარი რაც იყო, ძალიან ბევრგან ხიშტებით ჩაახშეს. ეს კარგად ჩანს შემდეგ კარიკატურებზეც, მაგალითად 1906 წლის დადგომა არის ნაჩვენები. ნუ ესეც ძალიან საინტერესოა, რუსეთი და როგორც ცდილობენ განაპირა ქვეყნები, როგორც მაშინ ეძახდნენ რუსეთის კოლონიები, როგორც ცდილობენ გაქცევას თუ არა ავტონომიის მიღებას მაინც და ეს ასახულია ამ კარიკატურაში. ასევე ძალიან საინტერესო არის 1906 წლის დადგომა, როგორ არის გაშარჟებული ადამიანები, რომლებიც ითხოვენ თავისუფლებას, მათთან მიდის აი ეს თოვლის ბაბუა, აძლევს ბუშტებს, რომელსაც წერია თავისუფლება და აბა ჯერ ეს დაიკავეს. ხა ცხადი ამ ბუშტებს რო დაიკავდნენ, ესენი ჰაერში გაფრინდებოდნენ და ცენზურის მიუხედავად მაინც ახერხებდნენ კარიკატურის. ცენზურამდე 1906 წლის გაზაფხულიდან საკმაოდ ისეთ ძლიერი იარაღია იუმორი კარიკატურა და ასეც ითვლებოდა მაშინ. კი, რა თქმა უნდა, ეხლა წარმოიდგინეთ იმ დროინდელი საზოგადოება, რომელიც აი ეს გამოსახვის ფორმებთან არ აქვს ხშირი კონტაქტი, ხა ჩვენ ბევრნაირ გამოსახვის ფორმასთან გვაქვს ხო კონტაქტი და ამათ არაფერთან ფაქტობრივად ეს იყო პირველი, როდესაც აი გაზეთებში დაიწყეს რაღაცების ხატვა და მათ შორის კარიკატურა და წარმოიდგინეთ ეს იმ დროინდელ ადამიანის ცნობიერებაზე. ბევრად უფრო დიდ გავლენას მოახდენდა, ალბათ ვიდრე თქვა ტექსტის საკითხვა და გააზრება. და აი ეს დამატებაც კონკრეტული მესიჯებია ყოველ აი ამ ცნობის ფურცლის დამატებაც ზუსტად მაგიდიას ატარებდა, რომ ნუ ეხლა ეს მთლიანად კარიკატურებით არ იყო დაკომპლექტებული, იყო ძალიან საინტერესო, ესე იგი, სურათები, ნახატები, იმდროინდელი ცნობილი პირების და ასე შემდეგ, რომ აი ეს ვიზუალურად აღექვათ ეს ყველაფერი, მაგრამ კი, ბოლო გვერდი ეთმობოდა როგორც წესი კარიკატურას და ეს კარიკატურა ცხადია დიდ გავლენას ახდენდა საზოგადოებაზე. და ძალიან საინტერესო არის შემდეგი კარიკატურაც, რა მოყვა რეალურად ესე იგი რევოლუციაზე, როგორ წარმოსახავდა მეფის რეჟიმი და რა იყო სინამდვილეში. სკოლებში წესიერი სწავლას წარმოებს და სკოლა აჭედილია. ქუჩებში სრული წესიერება და ჟანდარმებით განან ხიშტებით. გაზეთები თავის დროზე გამოდის და გაზეთების რედაქციები აჭედილია. და ბოლო კარიკატურა მინდა გაჩვენოთ კიდე. აი აქ არის იმდროინდელი საზოგადოება გაშარჟებული, სუფრაზე იკრიბებიან მეგობრები, ან ნათესავები თუ როგორც არის და მე გთხოვთ პარტიებზე არ ილაპარაკოთ, რადგან საგანი, რომელზეც ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ, ბევრ დროს თხოვლობს. შეთანხმდნენ ვითომ, მაგრამ ვერ მოითმინეს დაიწყეს ლაპარაკი პოლიტიკაზე და დაახოცეს ერთმანეთი. ნუ მოკლედ დაახლოებით ეგრე იყო გაშარჟებული. ყველაფერი რჩება.
ყველაფერი ახალი, კარგად დავიწყებული ძველია, როგორც ამობენ. ძალიან საინტერესო იყო მართლაც. რაღაცა ხო, რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია ეს, იმიტომ რომ ყველა ტიპის ადამიანისთვის კარიკატურა თავის მესიჯს მე მგონი ძალიან მკაფიოდ და ესე კონკრეტულად იძლევა და ამიტომ არის ის დღესაც ძალიან აქტუალური. სამწუხარო შედეგებიც კი მოაქვს გვახსოვს ჩვენ საფრანგეთში, რაც მოყვა კარიკატურას, ამიტომ ძალიან საფრთხილო თემაა. ძალიან მნიშვნელოვანი და საფრთხილო და დიდი მადლობა რომ რაღაცა სულ მიხარია რომ აი ჩვენ ის ქვეყანა ვართ რომელიც არაფრით ჩამოვრჩებოდით აი იმ მოვლენებს ჩვენთანაც გამდა ფეხს ასე ვთქვათ ის რაც ევროპაში დანერგილი იყო და ევროპის კულტურის ნაწილს წარმოადგენდა. მინდა უფრო სხვა გაგრძელებით. სანამ გამოგლიჯეს კონტექსტიდან და მაგრამ იმედი მაქვს რომ ჩვენი შვილები ამ კონტექსტს დაუბრუნდებიან ჩვენ მანდ და მაინც ვერ ვახერხებთ. ძალიან დიდი მადლობა დიმიტრი კიდევ ერთხელ.